საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ზურა ბაზარაშვილი დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში იმყოფებოდა. მინისტრმა ცენტრის გენერალურ დირექტორთან ამირან გამყრელიძესთან შეხვედრა გამართა და კოვიდის ახალი შტამის ომიკრონის გავრცელებასთან დაკავშირებით პროგნოზები პირადად მოისმინა. ზურა ბაზარაშვილმა რიჩარდ ლუგარის სახელობის საზოგადოებრივი ჯანდაცვის კვლევით ცენტრიც დაათვალიერა და თანამშრომლებთან მიმდინარე პროექტებს და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. ჯანდაცვის მინისტრმა მათ მხარდაჭერა აღუთქვა და განაცხადა, რომ პანდემიის მართვის პროცესში დაავადებათა კონტროლის ცენტრის როლი უმნიშვნელოვანესია. მინისტრთან ერთად დაავადებათა კონტროლის ცენტრში პირველი მოადგილე თამარ გაბუნიაც იმყოფებოდა. ავიცანით მიმდინარე პანდემიის პირობებში დაავადებათა კონტროლის ცენტრის ჩართულობას. ძალიან მნიშვნელოვანია მათი როლი ამ პანდემიის მართვის პროცესში, ასევე მნიშვნელოვანია მათი როლი სხვადასხვა დაავადებების კონტროლის, პრევენციის და მართვის კუთხით. თანამშრომლებთან ერთად განვიხილეთ სამომავლო გეგმები და დავგეგმეთ, თუ რა ნაწილში შეიძლება იყოს უფრო გააქტიურებული სამინისტროს ჩართულობა და მე ჩემი მხრიდან აღუთქი მხარდაჭერა. ვფიქრობ, რომ ერთობლივად და სამინისტროს ხელმძღვანელობით მომავალ პერიოდში იქნება სერიოზული ნაბიჯები გადადგმული შესაბამისად ქვეყანაში, როგორც პრევენციული მედიცინის, ისე საერთოდ საზოგადოებრივი ჯანმრთელობის განვითარების მიმართულებით. განსაკუთრებით კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, მთავარი აქცენტი დღეს კეთდება ისევ და ისევ COVID პანდემიაზე. დაინტერესდა მინისტრი, თუ რას ვაკეთებთ ამ მიმართულებით, ძალიან დეტალურად გავიარეთ საკითხები, თუ რა ნაბიჯებს და ჩვენი რეკომენდაციები რა არის ცენტრის ამ მიმართულებით, იყო ამ საკითხებზე მსჯელობა და შეგვპირდა ყოველ მხრივ მხარდაჭერას.